ძალიან გჭირდება ახლა ქართულ კინოში ახალი ძლავრი ნაკადი, ახალი სისხლი და ახალი ენერგია. ასე უბრალოდ ადვილად შენ რაც არ უნდა გინდოდეს ვერ გადაწყვეტავ. ამას ჭირდება დახმარება და მე მოხარული ვარ რომ გამოჩნდა ასეთი დამხმარე. Всегда в Грузии были люди, которые кроме своего там, сказать, такого жизни, они думали о жизни других людей. გეუნებიან ბატონო შენ კამერა ყველაფერი მზად გაქვს და მიდი გადაიღე. ეს თუ ადამიანი არის მოწოდებული ამ პროფესიისთვის, ეს არის როგორც მწყურვას რო წყალს მიაწვდე იგივე არის რა და 2012 წელს TBC ბანკი 20 წლის ხდება. 20 წელი 12 თვე საიუბილეო პროექტია, რომელიც ემსახურება ქართული კულტურის განვითარებასა და გაძლიერებას. პროექტის საწყისი ნაწილის ფარგლებში შეიქმნა 12 შემოქმედებითი წყვილი. წყვილები დაკომპლექტდა ცნობილი ქართველი მწერლებისა და ფოტოხელოვანებისგან. მათ სამუშაოდ გადაუნაწილდა 12 თვე და თითოეულმა მათგანმა შექმნა ორიგინალური ნამუშევარი კონკრეტულ თვესთან დაკავშირებით. ახალი შესაძლებლობები ახალგაზრდა კინემატოგრაფისტებს TBC ბანკისგან. გამოიყენე უპრეცედენტო შანსი, გამოავლინო შენი ნიჭი და შექმნა მხატვრული ფილმი. საიუბილეო პროექტის ფარგლებში ასევე სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის შექმნა იგეგმება, რომელშიც გაერთიანებული იქნება 12 დამოუკიდებელი მოკლემეტრაჟიანი 8 წუთიანი ფილმი წელიწადის ყველა თვეზე. ფილმში მონაწილეობის მისაღებად კონკურსი გამოცხადდა სცენარისტის, რეჟისორის, ოპერატორის, კინომხატვრისა და კომპოზიტორის ვაკანსიაზე. მე მინდა დავიწყო იმითი, რომ TBC ბანკმა ეს TBC ბანკმა არაჩვეულებრივი კეთილშობილი ღირსეული ფორმა მოძებნე თავისი დაბადების დღის გადახდისა. ნებისმიერი შანსი წარმოაჩინო და სიტყვა თქვა და შესაძლებლობა მოგეცეს რაღაცა გააკეთო. უნდა გამოიყენო. იცით ელოდო ყოველთვის რომ რაღაცა იციდან ჩამოვარდება, თუმცა ეს მართლა ციდან ჩამოვარდნილი საჩუქარია რაც ახლა ხდება. მაგრამ ის რაც გახდა პრიორიტეტული და რაც არის მთავარი მთელი წლის განმავლობაში ხელოვნების სხვადასხვა სახეობაში დაფინანსდეს და მიეცეს ახალგაზრდობა საშუალება თავისი თავის ნიჭის წარდგენისა. რაც შემდგომში იმედია ძალიან დიდ ფართექსას გაუხსნის, ეს არის ძალიან კეთილშობილი, მისაბაძი და ღირსეული. მაგრამ ის საერთოდ ვამბობ ცხოვრებაში რა, ყოველდღიურობაში იჯდე და ელოდო, როდის ვინმე ან რამე შენთან მოვა, იცით ნიჭი არასოდეს არ გაძლევს საშუალებას, რომ წამოწოლილი იყო და ელოდო. კონკურსის მონაწილეობას შეაფასებს პროფესიონალი ჟიური, რომლის შემადგენლობაშიც ოთარი იოსელიანი, მიხეილ კობახიძე, ალექსანდრე რეხვიაშვილი, გია ყანჩელი და თამარ ბართაია შედიან. ფილმის სამხატვრო ხელმძღვანელი ნანა ჯორჯაძე იქნება. ეს ხალხია, რომლებიც თავის ყველა თავის სფეროში, დრამატურგიაში თუ მუსიკაში, კინოში თუ იცით ისეთი საინტერესო, მნიშვნელოვანი, მძლავრი და ღირსეული ნაბიჯები გადადგეს და დაიმკვიდრეს თავი მსოფლიო ხელოვნებაში. მე მგონი მათი აზრი ყველასთვის საინტერესო იქნება ასაკისა და გამოცდილების და მიუხედავად. В Грузии, конечно, очень много талантливых людей. Просто надо создать условия, чтобы они раскрылись. Если человек может быть всю жизнь талантливым, но вот замечательное государство те, где люди раскрывают свой дар, свой талант раскрывают. Конечно, этот Хазарадзе, Мамук Хазарадзе, он замечательный такой, совершил такой акт, такой, весьма такой благородный, который требует какого-то подражания такому. Он дал возможность молодым пианистам проявить свои какие-то свои способности. Это замечательно. Рад шехеба ам проект ме миквирскидес ро асети рам гачида ჩვენთან იმიტომ რომ ყველა გზა რომელსაც ჩვენ მივეხმარებით ახალგაზრდებს რომ მათ შეძლონ თავიანთი თავი გამოხატონ ნებისმიერ სფეროში ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან იმისათვის რომ ადამიანმა თავისი თავი იპოვნოს. კინემატოგრაფი თხოვლობს დიდ თანხებს. ჩვენი წინა
პრები მეოცე საუკუნის დასაწყისში აფინანსებდნენ ხალხს და მიდიოდნენ ისინი უცხოში სწავლობდნენ და თუ კი ვინმე განათლებული ადამიანი იყო ჩამოდიოდნენ მერე და ისევ თავის ქვეყანას ადგებოდნენ და ამ ბავშვებს ახლა არ აქვს საშუალება რომ უცხოში გაიტანონ თავისი გაკეთებული გადაღებული მასალა იმიტომ რომ ხარისხის საშუალება რომ მიაღწიონ ამას ხო ფინანსები ჭირდება და მე მგონი რომ აი 12 ადამიანს ახლა ექნება იმის საშუალება რომ თქვას რომ აი მე ეს შემეძლო გადავიღე და ეს მე მგონი ძალიან დიდი საქმეა ზღვის დონიდან 2300 მეტრზე მდებარე უშგულში მარი ხაჭვანმა TBC-ს ახალი პროექტის შესახებ ტელევიზიით გაიგო. დავიბადე და გავიზარდე უშგულში, დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტის კინორეჟისორის ფაკულტეტი. ამ ეტაპზე ვარ ახლა უშგულში, მუშაობ სრულმეტრაჟიანი ფილმის კინოსცენაზე, რომელიც ეხება სვანურ ისტორიას და რომელიც არის ძალიან ორიგინალური და განსხვავებული. TBC ბანკის პროექტის შესახებ უშგულში გავიგე ტელევიზიით, რამაც ძალიან დამაინტერესა, რადგან ახალგაზრდა კინემატოგრაფისტებს საშუალება მოგვეცემა განვახორციელოთ ჩვენი პროექტები და განვახორციელოთ ისეთ რეჟისორებთან ერთად, როგორც არის ქალბატონი ნანა ჯორჯაძე და უცხოელ პროდიუსერებთან და რეჟისორებთან ერთად, რომლებიც როგორც ვიცი მასტერკლასებს ატარებენ. გიორგი აბაშიშვილი საქართველოდან 6 წლის წინ გერმანიის ქალაქ კასელში კინორეჟისურის შესასწავლად წავიდა. მას შემდეგ გერმანიაში რამდენიმე საინტერესო პროექტიც განახორციელა. შარშან გიორგიმ ნოდარ დუმბაძის მოთხრობების მიხედვით ფილმის გადაღებაც დაიწყო. Die Nacht. Ein voller Mond. Regen, Schnee und Wind. Mit einer Träne vor Glück laufe ich durch die Nacht. Ich kann nicht schlafen. Bin ganz verrückt. Ich hab doch gar keine Ahnung von Poesie. TBC-ის პროექტის შესახებ გერმანიაში შეიტყო და დიდი სურვილი აქვს ფილმი ოქტომბრის თვეზე დაწერილ ლაშა ბუღაძის ნოველაზე გადაიღოს. ამ პროექტის გავსი პროექტები თუ კი იქნება საქართველოში მომავალში ეს უბრალოდ წინ წასვლა იქნება ქართული კინოს ხელოვნების და ასე შემდეგ. 20 წლის რო ვიყო, მაშინ კი არა ეხლა ციამომნებით მივიღებდი ამ კონკურსში მონაწილეობას. მე მივიღებდი კი არა, დავთანხმდებოდი აბსოლუტურად ყველაფერზე, ოღონდ მოეცათ საშუალება რამე გამეკეთებინა. მე ახალცასი ვარ. Сейчас с удовольствием, то есть не то, что с удовольствием, а непременно принял бы участие в таком конкурсе. Если, конечно, я был молодым. Сейчас уже не те времена. კონკურსის პირობებსა და ნოველებს გაეცანით მისამართზე art.area.gr ეს შენი შესაძლებლობაა.